ევროპის ჩემპიონი. ქალბატონი ნელი ჯაფარიძე გახლავთ საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი კალათბურთში. არ გენატრებათ მერე თამაშით თუ თურმე ძლიერ იყო, ძლიერი სიძულვილი ცოდნია. მართლა ცუდ ახლა? აი ვერ წარმომიდგენია, არც თამაშებზე დავდივარ. აი, სოფლური სახლი. ეხლა მინდა რომ უშუალოდ ჩვენ შარდომეცე იყოს ნათქვამი. ძალიან მიყვარს მართლა სოფელი. არა სოფელი არ გიგონოთ ადვილი. ისეთი სეტყვა იყო, რომ აი ღეროები დარჩა ვაზის, სიმინდის და რომ ჩავედი ვაზში, ამოვედი, ფერი არ მქონია, ჩემ არძალმა მითხრა. იმ მერიულობის ნიადაგზე თვალის ხედვა დამაკლდა. ხო, აი ესეთ ეხა ხან ბუნება არ წყალობს რაჭველებს, ხარა და აი რაღაცა უნდა გამოინახოს რა, დაეხმარონ საერთოდ რაჭას და ჩემს ობას თუ დაეხმარებით, კიდევ მთლად უკეთესი იქნება. ამ დაჩები 98 წლის იყო. მაშინ იყო 75-ის. ხო და აი ზევით რო სოფელი რო ჩანს, ხო ნახეთ. კაი დიდი მანძილია. ხო და მამია მოი წავიდეთ დათესავებთან. არ გევიარე რამოდენიმე მანძილი დავიღალე კაცო. ერთხელ შევისვენეთ ორჯერ, სამჯერ. ხო და ბოლოს ვიყავ დაიღალე მამი და მოთხარი კითხო. ბოლოს რო არ გავაგზავნოთ, ავედით ამ სოფელში ნათესავთან, დავჯექით და უცებ შემოიტყათ არ შე. უიმე საქათმე დამჩენია ღია. მე ვიტყარი კატამი რო წაიყვანოს მილიონმა სულ მე ჩავსვლელი არა ვარ. არა მამიდა შენ დარჩიო და მე ჩავალო და ამოვალ ისევ. აი ეს 75 წლის ქალი ჩამოვიდა, დაკეტა ეს საქათმე და ამოვიდა ისევე. ჩამოვედი თბილისში და ჩემს თელს ვეუბნები. სადანაც რომ მე ვთქვა ჩვენ ფორმაში არა ვარ თქო და რატომო და რატომ ვთქვა აი ესე იყო მოუყევი ყველაფერი და ნათქვამია კაი ანდაზა რომ ვინაა ჩემი მტერი და ჩემი ენაო. წაგვიყვანა ბორჯომში და ბორჯომიდან ლიკანამდე თვითონ მანქანაში და ჩვენ დავრბ.